COVID pandemia და მისი გავლენა არჩევნებზე COVID-19-მა საკუთარი წესები შეიტანა საარჩევნო პროცესში. დამატებით რა პროცედურის გავლა მოუწევს უბანზე მისულ ამომრჩეველს და რა მექანიზმი იქნება გამოყენებული მათი უსაფრთხოებისთვის. მაკა კოჩლამაზაშვილი დეტალურად მოგიყვებათ იმ პროცედურის შესახებ, რომლის გავლაც ხმის მიცემამდე ყველა ჩვენგანს მოუწევს. 12 საათზე ნაკლები დრო რჩება საარჩევნო უბნების გახსნამდე, ხვალ დილის 8 საათიდან შეძლებენ ამომრჩევლები საკუთარი არჩევანის გაკეთებას, ადგილზე მოსულ ამომრჩეველს საარჩევნო უბნის კარებთან დახვდება ნაკადის მომწესრიგებელი, რომელიც მოქალაქის იდენტიფიცირების შემდეგ მას მიუთითებს, თუ რომელ რეგისტრატორთან უნდა გაიაროს რეგისტრაცია, ის ადგილზე მიიღებს საარჩევნო ბიულეტენს, ხოლო დახურულ საარჩევნო კაბინაში არჩევანის გაკეთების შემდეგ უნდა მოათავსოს ბიულეტენი კონვერტში, კონვერტი კი საარჩევნო ყუთში. უბანი გაიხსნება 7 საათს. პირველი ამომრჩეველი მოვა 8 საათისთვის. როდესაც შემოვა ამომრჩეველი, კარებთან დახვდება ნაკადის მომწესრიგებელი, შეუმოწმებს პირადობას და შემდეგ მიუთითებს რეგისტრატორთან, რომელთანაც არის მისი ნომერი. შემდეგ რეგისტრატორი გაატარებს, ხელს მოაწერინებს, მიცემს ბიულეტინს და შევა კაბინაში თავის სასრულ კანდიდატს მოხაზავს, შემდეგ მივა ყუთთან, აიღებს კონვერტს, ჩააგდებს ყუთში და დატოვებს ოთახს. კორონავირუსის გავრცელების თავიდან ასაცილებლად წინა წლებისგან განსხვავებით საარჩევნო უბანზე მოსულ ამომრჩეველს მოუწევს დეზობარიერის გავლა, ასევე ხელების სპეციალური ხსნარით დამუშავება, მას ადგილზე დახვდება ინდივიდუალური კალმები, ასევე სამედიცინო ნიღაბი. ამომრჩეველს ნიღბის მოხსნა ევალება ორ ადგილას, ეს არის პირველი ნაკადის მომწესრიგებელთან, მეორე კი რეგისტრატორთან, იმისათვის რომ მოხდეს მისი ვინაობის იდენტიფიცირება. როდესაც შემოვა ამომრჩეველი, პირველი კარებთან მოიხსნის პირბადეს, რომ შეამოწმოს ნაკადის მომწესრიგებელმა სახე და პირადობა ერთმანეთთან უკავშიროს, შემოვა და მეორედ რეგისტრატორთან მოიხსნის პირბადეს. როდესაც თავის სურვილს დააფიქსირებს და ყუთში ჩააგდებს კონვერტს, შემდეგ სპეციალური ყუთია, სადაც კალამი უნდა ჩააგდოს და დატოვოს კალამი აქ. იმისათვის, რომ არჩევნებმა ჩაიაროს უსაფრთხო გარემოში, კომისიის წევრებმა გაიარეს სპეციალური ტრენინგი, ისინი აღჭურვილი იქნებიან პირბადეებით, ასევე ხელთათმანებით და ფარებით. გარდა ამისა, საარჩევნო უბანზე არის ყველა ვალდებული, რომ გაიაროს თერმოსკრინინგი გარდა ამომრჩევლისა. საარჩევნო უბნის 3 საათში ერთხელ დასუფთავება მოხდება სპეციალური წესით. თერმოსკრინინგი უნდა გაიაროს ყველამ, კომისიის წევრებმაც და დამკვირვებლებმაც. კომისიის წევრებს გვექნება პირბადეები, ფარები, დამცავი ფარები და ხელთათმანები. ყველა დამკვირვებელი იქნება პირბადით. 3 საათში ერთხელ უნდა გამოვიცვალოთ პირბადეები, სპეციალური ურნა იქნება, სადაც მოთავსდება ეს პირბადეები. ასევე გვეყოლება დამლაგებელი, რომელიც 3 საათში ერთხელ ყველა მაგიდას სპეციალური ხსნარის საშუალებით დაასუფთავებს. ხაშური საარჩევნო ოლქში 70 უბანია რეგისტრირებული, აქ 66000 ამომრჩეველმა უნდა მისცეს ხმა, მათ შორის არიან კორონავირუსის გამო თვით იზოლაციაში მყოფი ამომრჩევლები, რომლებიც გადასატანი ყუთის მეშვეობით მისცემენ ხმას.